ესე იგი, ჩვენი შემდეგი სტუმარია მორაგბეთა ასოციაციის დამფუძნებელი, საქართველოს შვიდქალა ნაკრების აწუკვე ყოფილი კაპიტანი ქეთი მოდებაძე. ქეთი მოდებაძე იგივე მამბა. როგორ ახალ? ძალიან მაგარი გოგო, ლამაზი გოგო, მომაკვდიანო. მადლობა. ჩვენ ესე აქ ბარის მოგემსახურებით. წვენს შემოგთავაზებ. ყინულის გარეშე. ყინულის გარეშე, ხო? უკვე აცივდა და აღარ არის საჭირო ყინულები. ისვინარიო, გაუხსენი ვინ ხარ? ხმა. თანდათან გავიცნობთ ერთმანეთს. ყველაზე კარგი დისტანცია თქვენ რომ უშტებით ესალმებით, მე საერთოდ არ გესალმები. ხო ხედავ როგორ პანდემიურ დისტანციაზე ვარ? ხო, ყველაზე კარგად იცავ შენ წესებს, ხედა? კი ბატონო. ხლა 4 წელი იყავი კაპიტანი, ხო მართალია? კი. მე 6 წელი თამაშობდი. 6 წელი თამაშობდი, მე 4 წელი იყავი კაპიტანი. კი. და მანამდე? მანამდე ვთამაშობდი კალათბურთს. ხედა. აი, აწელი ვთამაშობდი კალათბურთს და მე რო კალათბურთს ვთამაშობდი, მაგ ეგ რაღაც ხრივ დამეხმარა უფრო, ნუ ხელის ტექნიკაში თორე ხ ფიზიკურად რო რაღაცა არა. და კალათბურთს ვთამაშობდი და უცბად გადაწყვიტე რომ მორაგბე გავხდარ, რატო? ეგ კითხვა მაქვს მე შეხოთაშორს, აი რა მოხდა შენ ცხოვრებაში? აი სად კალათბურთი და სად რაგბი? ყველას ერთი კითხვა გაგვიწია. ანუ მართლა ეხა რადგან ნუ რაგს უკვე თავი დავანებე ვიტყვი რო კალათბურთი მაინც ყველაფერზე მეტად მიყვარს, იმიტომ რომ ო რეპისკადება. აბა რაგს გაძალებდნენ აგი? რაგბის სხვა რაღაცა არის, იმიტომ რომ მართლა ძალიან სხვა რაღაცა არის. მარტო ვერ ითამაშებ, მარტო ვერ იქნებ ბედნიერი, მარტო ვერ წააგებ, ანუ ყველაფერს ძალიან გუნდური თამაშია. კი, მაგრამ ნახე, რაგბი როგორ არის, იცი, თვითონ შენ როგორც ადამიანს მაგასაც გცვლის, ანუ მაგ დროსაც ხვდები, რომ მარტო ცხოვრებაშიც ჯობია, რომ ვიღაცას რაღაცაში დაეხმარო, იმიტომ რომ მე შემდეგ, ანუ როგორ გითხარ? ისე კალათბურთში გეთახვები, კალათბურთში დაჯდები, მარტო ირბენ და ფარში მაინც ისვრიდა, რა ქვია? ხო და ანუ მაგარი მოთამაშე და მაგარი ტიპი გამოჩნდები, მარა რაგში რაც არ უნდა ქნა, მარტო ვერ და ბურთი და მარტო ირბენ, რა და ეგ იქნება და იქაც სადღაც გაკლავენ სადაც. მიგაკლავენ. და მაგ მართლა რა მე რაც გავიზარდე ალბათ ადრე უფრო ვერ ხვდებოდი მაგას უფრო მივხვდი. კაი, და ეხა კიდე რა მითხარით? ეს შვიდქალა რატო ვერ შეგროვდით საკმარისი რაოდენობა? შვიდი ხო მაგიური ციფრია. და ამიტომ. ხო იცი, გოგოები კიდე ანუ როგორ ვართ ანუ ბიჭებს უყვართ ეს ბევრის დიდი სამეგობრო. აა გოგოები დაცვე პატარა სასტავია. გოგო რაც უფრო პატარა სასტავია მითურა. აი ესე იგი, რაღაცა გადაწყდა. აბარა. ეგრე გადაწყდა ჩვენი ამბავი. მორაგბეთა ასოციაციის დამფუძნებელი ხარ. კი, ერთად. და რას ემსახურება ასოციაცია? აა მორაგბეთა ასოციაცია ემსახურება, ნუ უმეტესად მორაგბეთა უფლებების დაცვას პირველ რიგში, მათ განათლებაზე. იმ ბედავს რომ შელახოს მორაგბეთა უფლებები? მოიცა, ანუ მოიცა, ბაიპატარაიასთან აღარ მიდიან და მოდიან თქვენთან. კეთი, ნიკაც მორაგბე იყო თავის დროზე. ნუ ყოველ შემთხვევაში ესე ამბობს რა. ყველაფერზე ვინც არ მო ის რომ მოვიდეს, რა ქვია, მე შახტე რომ მოვიყვანოთ, რა ქვია, იმაზე სიტყვის რომ ვიყავიო. ნიკამ თქვა არც ერთ თამაშობდიო მეც, ხო? მიეთ მოედება ხოლმე ყველაფერს და მოდი ეხლა ანკაზე მაგას ვერ ვიტყვი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ანკა ისეთია, მორიდებული გოგოა, არც იბრალებს არაფერს და მთელი, მაგრამ მინდა რომ მასტერ კლასი ჩაუტარო ანკას. ბოლო-ბოლო ბურთის როლაში მაინც. ის მაინც ასწავლე ესეთი ეს ვიხმარ ამ სიტყვაზე. ჩონს რო ეძახიან, იმიტომ რომ ბურთი თუ არ ბზრიალებს, სტაბილურობას ვერ ინარჩუნებს და სწორად ვერ ის. კი ბატონო. და ეხა კედელზე მან ხედავთ სტუდიაში სურათებია გაგრული. სიამდეში არანაირ მასტერ კლას არ ჩაგიტარებს ეხლა მამბა. აბას კეთებს. აი ესეთი ბოდიში რო რაგბის ბურთები არ დაგახვედრეთ, ამერიკული ფეხბურთის ბურთი, მაგრამ გავს. ეს ჩემთვის ესეც ის არის რაღაც წინაღობა, ხო? რა თქმა უნდა, სპეციალურად ეგ, იმიტომ რაგბის ბურთს მიჩეული ხარ. ანკა საერთოდ არ არის მიჩეული არანაირ ბურთს. ხო, ნახე, მაგას ფოტოებს ხედავთ. ანკა შენ უნდა ეცადო, რომ ბურთი მოარტყა. ანკა უნდა ეცადოს, რომ ბურთი არ მოარტყას ოპერატორს. ეგ ერთი, ხო, ეგეც მართალია. ეს მთავარი. კიდევ? უნდა ეცადო, რომ მოარტყა მამბას და შენ უნდა მოარტყა ანკას. ფაიმე. ნუ შესაბამისად, ვინც მეტი, ის მოგებული. მოდი, მე მანამდე დავიჭერ ცოტა შემოგულები ხელში და შენ დაიწყე. ანუ ანკას უნდა ვესროლო? ანკას უნდა ესროლო შენ. იმასო. ეცადო რომ შენ თავს არ გაარტყა. იმან. აბა რა სროლა გაქვს ორივეს? ბიჭო. სათხარ? ორი წელი არ მისვია. აბა ნახოთ. მე საერთოდ არ მისვია. აბა როგორ ისრის? აი აქ დადექი. მე ტარამას გავარტყა და. ფორამი ვეცი, ვინმე რამე არ ეგონოს.
ესე ხო? ხო, ნახე რა კაცო. თუ გინდა, თუ საერთოდ არ გისროლია, თუ გინდა ცალი ხელით გირჩევნია ისე. კი. ამგობოებს თავისთავად მაგრა არევასება. და სხვა შეიძლება როიცო? აუ ისე გამიხარდა რომ გამარტყიო არა უშავს. მე თუ ნერვიულობდი. აი მონიტორია ჯერ. დავიდა. გასერჩი შეიძლება. ნახე, უყურე. ლურჯი რო არის განხა. მოდი წესები შევცვალოთ გეხო. ხო, ვინ თავისთავად? ვინ თავისთავად გაარტყა? აუ ეხა უკვე შენ ორი რო გაქვს მაგიტა შევცვალოთ არა. აი გასერჩი, და ვაგზერე დული დული არის, მიდი. უუ! წესები შევცვალოთ. ორი თორია, გამაგებინეთ. არა, არა, წესები შევცვალოთ. მიდი, მინუს ორით მინუს ორი. მინუს ორით მინუს ორი, მართალი ხარ. Ne kadar güzel. იცი რა, მე ვიცი რომ შენი გუნდის წევრი აქ და იქიდან გამომდინარე უთანასწორო ბრძოლა, მაინც, იმიტომ რომ შენ პროფესიონალი ხარ და მე დამწყები. რანაირად პროფესიონალი. ანუ მოიცა ვინმეს იხმარ. მინდა შენი მეგობარი დავიხმარო ერთხელ. ერთხელ გამოვიყენებ. ზარი მეგობართან გა. შეხედეთ როგორი მეგობრები არიან, რა ლამაზები და მშვენიერი. ირმა გაიცანით? Moragbe? Vin ari shentvis tsari akhobebi. Me mogashoret me tsaviqvan amas. Aba. Aba shenitsi. Svata shoris es 10 numeria. Ai ai zemo zemo tupro ari. Aza magari pasi aqs. Kuchashi ro shekvdes dika. I fikreb ro moragbe ari, kuchashi ro shekvdes. Ara, fikreb ro. Qochakh. Qochakh. Megobroban mains tavis ikna. Sheleba ari tuleba im. Ara, ituleba, imtro gaixa. და კარგი მეგობარი. იცი რა არის ცუდი, ანუ ეს დაბლაროა. აი აი კი. და ვიმართლე თავს დაბზრიალა. ხოჭა, თავის თავს გაარტყა კიდევ. 4 ვისროლეთ 5 და 4. აბა, ქვემოთ მე არ გამარტყა. 1-0-ია ჯერ. ხოჭა. აი, არ გამოტოვა თავისი თავი არც ერთი. ფოცხალია იქით ხალხ. ანაბარია. არ მჯერა? Всё, მოდი ისე მოსი. Браво, კარგი იყო. ხო გითხარი, ქალების ის რომ მოგიყავი, რაც უფრო ცოტა ვიყავით, მით უფრო რაღაცაც უფრო ცოტა ვართ ეს. კარგი, დავტოვებ ესე ქალებს. ძალიან დიდი მადლობა ქეთის სტუმრობისთვის, ირმას, მამბას იგივეს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ვიხალისე და კარგი იყო. აი, ეს შევცვალოთ ამ თამაშის წესები შემდეგში. არაფერს არ შევსვით, ივარდი შე.